იმ ფონზე, როდესაც ვხედავთ, როგორი არის სახელმწიფოს დამოკიდებულება ამ ქვეყნის პირველი პრეზიდენტის მიმართ, როცა არადუ იუბილის აღნიშვნას იმას ვერ მივახციეთ, რომ მისი სახელობის ქუჩაზე განთავსდეს აბრა, სადაც დაიწერება, რომ ეს არის ზვიად გამსახურდია სახელობის სანაპირო ადამიანისა, რომლის დამსახურებაც არის, რომ საერთოდ დამოუკიდებელია დღეს ეს სახელმწიფო, როგორც გავიგეთ, თბილისში იგეგმება ედუარდ შევარდნაძის 91 წლის იუბილეზე მიძღვნილი ღონისძიების აღნიშვნა. მიგვაჩნია, რომ ეს არის სირცხვილი, ეს არის შეურაცხყოფა იმ ათასობით ოჯახის, ათასობით ადამიანის, რომლებიც არიან რეპრესირებული სწორედ შევარდნაძის რეჟიმის მიერ. ეს იქნებოდა იგივე, რომ მაგალითად ჩილეში პინოჩეტის იუბილე მოეწყოთ და აღენიშნათ. ჩვენთვის ეს არის პრინციპული საკითხი და გვინდა მიმართოთ ამ ღონისძიების ორგანიზატორებს საჯაროდ თბილისში ამ ადამიანის ღონისძიების აღნიშვნა. ეს არის მთელი საზოგადოების შეურაცხყოფა და თუკი თქვენ არ მიიღებთ ამ ღონისძიების გაუქმების გადაწყვეტილებას, ასეთ შემთხვევაში თქვენ მიიღებთ უმწვავეს პროტესტს, რომელსაც თავისუფალი საქართველო გაუკეთებს ორგანიზებს.